უბრალოდ სულ ახალია. ამას თავისი ზეთი ქონდა რაღაცა რა და პატარა ფხვნილით რაღაცაც ეყარა შიგნით. წესით ახალი იარაღი როცა უნდა დაიშალოს სულ, გაიწმინდოს, შეიზეთოს, შეიპოხოს, მერე ისევ გაიწმინდოს და აეწყოს. ჩვენ ავიღეთ და პირდაპირ ყუთიდან ვისოლეთ. ვაბრალებ მაგას, რომ ის ორი ვაზნა, ორი ტყვე იმიტომ არ გაისოლა. მაგრამ ეს ჩვენი ახლობლის არ რაღაც ვიღაცის არა რომ ვეღარ ავნახოთ. ერთი 10 მჭიც ვისვრით ამით და მერე უკვე დანამდვილებით გეტყვით, რისი ბრალი იყო ის, ქარხნული წუნის ბრალია თუ აი იმას, რასაც მე ვიძახი, რომ რახან ახალი იყო რაღაცა მოჯენასავით უნდა რა, რომ ზუსტად მივიდეს. არ ვიცი. აი ესეთი რაღაცა, მოკლედ ამას ესე ჩადეთ მერე. და აი ესე მდგომარეობაში კომპლექტაციაში ეს არის ღირს 1100 ლარი მაღაზია ვინჩესტერში. აი ახლა კი კარგად იხავით.